ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო თამარ ესეთი წარდგენისათვის. ძალიან დიდი მადლობა რომ აქვს შესაძლებლობა ამ თემაზე მოგახსენოთ ჩემი მოსაზრებები და ვინც მობრძანდით დამსრე საზოგადოებას, მე ძალიან დიდ მადლობას მოახსენებ ასევე. მე შევეცდები მოკლედ მოგახსენოთ იმ მნიშვნელოვანი პრობლემატიკის შესახებ, რომელიც მე ასე ვთვლი, რომ ძალიან ამომწურავად ქალბატონმა თამარმა დაახასიათა და მე არ ვიცი რამდენი დრო დამჭირდება ამისთვის. მე მგონი რაღაცეთი 40 წუთი ბრძანეთ ხო მაქს და მერე ხო შეიძლება ნაკლები, შეიძლება მეტი როგორ გამოგვივა და მერე თუ იქნება შეკითხვები, მე სიამონებით შევეცდები რომ პასუხი გაქცევ და მოგახსენოთ ჩემი მოსაზრებები. აი როგორც ქალბატონმა თამარმა ბრძანა, ეს თემა, დემოგრაფიის თემა, მე აქედან მინდა დავიწყო. ყოველთვის იყო ძალიან აქტუალური ოდითგანვე უძველესი მოაზროვნეები თავიანთ მოსაზრებებს გამოთქვამდნენ ამ თემატიკასთან დაკავშირებით, თუმცა რა თქმა უნდა მაშინ დემოგრაფიის ხსენებაც არ იყო ასე სიტყვა, მაგრამ პრობლემატიკა დღევანდელი თვალსაზრისით დემოგრაფიული გახლდათ და დღესაც ის ძალიან აქტუალურია. და 15-20 წლის წინ ალბათ მოიხსენებათ გაერომ პლანეტის წინაშე მდგარ 4 გლობალურ საფრთხეს, 4 გლობალურ კატასტროფას, როგორც ამბობენ, მეხუთე დემოგრაფიული პლანეტარული საფრთხე, გლობალური საფრთხე, კატასტროფა თუ გნებავთ, დემოგრაფია დაუმატა და ასე აღიარა. მსოფლიოს მოსახლეობის კატასტროფული ზრდა მიიჩნია მან სწორედ ასეთ საფრთხეთ, ყურადღებას მივაქცევ თქვენსაც არაკლება, არამედ კატასტროფული ზრდა, რომელიც სწორედ აი მე-20 საუკუნეში რაღაცა არნახული ტემპით მოხდა. თუ საუკუნის დასაწყისში სადღაც 1.2-1.5 მილიარდი იყო პლანეტის მოსახლეობა, რაღაც 30 წელიწადში ეს გაორმაგდა, შემდგომ 30 წელიწადში ის გაორმაგებული გაორმაგდა და ჩვენ ახალ მილენიუმში 6.2 მილიარდით, აი ასეთი რაოდენობით შემოვედი. წარმოიდგინეთ, თითქმის 5 მილიარდით გაიზარდა ერთი საუკუნის განმავლობაში პლანეტის მოსახლეობა. ეხლა დღევანდელი ზრდის ტემპი მოსახლეობის ყოველწლიურად გახლავთ 100 მილიონი ადამიანით. ესე იგი პლანეტა ყოველ წელიწად 100 მილიონი ადამიანით იზრდება, ეს გაეროს მონაცემები გახლავთ და თუ ასეთი ზრდის ტემპი შენარჩუნდა, აი სადღაც 50 წლისთვის, როგორც ვარაუდობენ მეცნიერები და ამისი პროგნოზები კეთდება, შესაძლოა პლანეტის მოსახლეობა მინიმუმ 11-12 მილიარდს მიაღწიოს, მაგრამ არის უფრო ოპტიმიستური გათვლებიც, თუ ამას ოპტიმიზმი შეიძლება დავარქვათ, შეიძლება 14-15 მილიარდიც კი გახდეს პლანეტის მოსახლეობა. აი ხლა წარმოიდგინეთ, სად 2-3 მილიარდის და თუ გნებავთ 5 მილიარდის შენახვა და სად 14-15 მილიარდი ადამიანის გამოკვება, ჩაცმა და ის რესურსები, სასიცოცხლო რესურსები, რაც საჭიროა, ისედაც დეფიციტური რესურსების პირობებში. ეს ხო მოითხოვს აბსოლუტურად დღევანდელისგან განსხვავებულ საფინანსო მოდელებს, სრულიად ახალს, ეკონომიკურ მოდელებს, საბანკო მოდელებს, აგრალურ, ეკოლოგიურ და ასე შემდგომ. ეს ასეთი კატასტროფული ზრდა, თანაც 97%, მე მინდა ამას ხაზი გავუსვა, მოდის განვითარებადი ქვეყნების ხარჯზე. ეკონომიკურად განვითარებადი ქვეყნების ხარჯზე. სულ 3% მოდის, აი ჩვენ რო დასავლეთის სამყაროს ვეძახით, ეგრეთ წოდებული განვითარებული ქვეყნები, მათზე მოდის სულ 3%. ესე იგი ძირითადად აი იქ მრავლდებიან ადამიანები, ხომ? ეს ასეთი არათანაბარი ზრდა, რა თქმა უნდა, ტექტონიკურ ძვრებს გამოიწვევს მოსახლეობის განსახლებაში. ეს გამოიწვევს, რა თქმა უნდა, ძალიან დიდ ცვლილებებს საერთაშორისო პოლიტიკაში. ეს აუცილებელი, ასე ვთქვათ, რეალობა იქნება მომავალში. სრულიად სხვა გეოპოლიტიკა დადგება, სხვა აბსოლუტურად განსხვავებული გეოსტრატეგია დადგება და ალბათ მოსალოდნელია, რომ სრულიად ახალი სახელმწიფოები შეიქმნას, რაღაცა გაერთიანებები მოხდეს, ზოგიერთი სახელმწიფო გაქრეს და ეს არ გახლავთ, იცით, აი ძალიან იყო
ამას მიამისი გამეორება ყავაზე მკითხაობა, იმიტომ რომ დემოგრაფია ძალიან ყარათ ეყდნობა ძლიერ მათემატიკურ აპარატს. Да, ай, საკმაოდ ესეთი მაღალი დონის მათემატიკური გათვლებით არის ხოლმე აი ეს პროგნოზები გაკეთებული და მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან ესეთი სრულიად რეალურია. ეს რა თქმა უნდა აწუხებს სოფლიო მეცნიერებს, რამდენიმე დეპარტამენტი შეიქმნა გაეროში მოსახლეობის პრობლემებით, რომელიც არის დაკავებული. სოფლიო ბანკმაც კი ერთი 18 წლის წინ თუ არ ზუსტად დემოგრაფიის დეპარტამენტი შექმნა. ევროკავშირი, ევრო პარლამენტი აი ამ თემებზე მსჯელობენ, აი როგორ იქნება ევროპის მომავალი, როგორ უნდა იყოს ევროპის ფინანსური მომავალი, ეკონომიკური სტრუქტურები, როგორი უნდა იყოს აგრარული სექტორი და ასე შემდეგ. მე მქონდა რამდენჯერმე შესაძლებლობა, რომ აი ამ დისკუსიებში ბრიუსელში მიმეღო მონაწილეობა და ძალიან აქტუალურად დგას ეს პრობლემატიკა და ეს საკითხები. ეს ძალიან ზოგადად მე სანამ გადავიდოდი აი საქართველოში დემოგრაფიული ქცევის, დემოგრაფიული მოვლენების ტრანსფორმაციებზე, მე მოკლედ მინდოდა ეს ფონი თქვენთვის მომეწოდებინა და აი ახლა საინტერესოა ჩვენ სწორედ ამ ფონზე განვიხილოთ, ასეთი გლობალური გამოწვევების ფონზე განვიხილოთ თანამედროვე დემოგრაფიული ტრანსფორმაციები ჩვენთან საქართველოში, დემოგრაფიული სიტუაცია საქართველოში და როგორია მისი განვითარება არების ტენდენციები. სამწუხაროდ პლანეტის ასეთი მოსახლეობის რაოდენობის ასეთი ზრდის ფონზე, როგორც ქალბატონმა თამარმა ბრძანა, საქართველოში საპირისპირო პრობლემასთან გვაქვს საქმე, ჩვენ საქმე გვაქვს კატასტროფულ თუ შეიძლება ასე თქვას, კვეთ შემცირებასთან ჩვენი მოსახლეობის. ამასთან მდგომარეობას ართულებს ისიც, რომ აი მოსახლეობის რაოდენობის ზრდის ასე ვთქვათ, ძალიან გამოკვეთილი რეგიონალური დისპროპორცია. აი დასახლებული პუნქტების, მათ შორის სოფლების დაცლას ხვდები ჩვენ ძალიან ხშირად, ხომ? აი ამ დიდი ქალაქების, პატარა ქალაქების წარმოშობა ხდება ამ დაცლის სოფლების ფონზე, ხომ? მერე აშკარა ხდება აი რეგიონალური სოციალურ ეკონომიკური განვითარებისათვის მოსახლეობის რაოდენობის, აი რაოდენობრივი უფრო ზუსტად უსაბამობა. ეს ძალიან დიდ პრობლემებს წარმოქმნის ყველა სფეროში ჩვენი ცხოვრების, ხომ? აი მაინც გამოკვეთილი კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, ეს არის მასშტაბური კლება ჩვენი მოსახლეობის. 99 წელს მოიხსენებათ, 1999 წელს ჩატარდა ბოლო აღწერა საბჭოთა კავშირის პირობებში და აი 90 წლიდან 2018 წლამდე აი ეს მონაცემები, რომელიც მე გამაჩნია და რომლის მიხედვითაც მოიხსენებთ, საქართველოს მოსახლეობის კი რაღაც არც კი 30 წელიწადში დაიკლო 31.2%-ით. ესე იგი მესამედით, აი წარმოიდგინეთ, ეს ძალიან დიდი კლება და მათ შორის კლება ყველა ადმინისტრაციულ ტერიტორიულ ერთეულში. არ არის მხოლოდ ერთი რომელიმე ტერიტორიისთვის დამახასიათებელი, თუმც ამხრივაც გამორჩეული ტერიტორიები ძვაქვს, აი მაგალითად რაჭა-ლეჩხუმი და ქვემო სვანეთის ეხლა ერთ ტერიტორიულ ერთეულად არის ხომ განხილული. აქ 37%-ით არის მოსახლეობა დაკლებული. აი წარმოიდგინეთ რა ძლიერი ესეთი ძლიერ შტამბეშტავი ესე ვთქვათ მაჩვენებელია, რა თქმა უნდა, შემაწუნებლად მე ასე ვიტყოდი. მით უმეტეს აი თუ ამ რეგიონში სულ 32000-ია დღეს, აი წინა აღწერის დროს 2002 წელს მე მოგახსენეთ, ახლა 2014-ში აღწერა და 2002-ში ასე ჩატარდა, თქვენ გახსოვთ ალბათ საქართველოში დამოუკიდებელი საქართველოს პირობებში აღწერები. აი აქ სწორედ იყო, თუ იყო 50000, ეხლა სულ აი ეს 32000-ზე ჩამოვიდა. აქედან აი მე მაქვს ეს მონაცემები, მაგალითად რაჭაში სულ არის 17000. მეტი არა. წარმოგიდგენიათ, არაჭაში ახლა დღეს 17000 აღწერილი, ლეჩხუმში 10000, ქვემო სვანეთში 4000, ზემო სვანეთში 9000, სულ სვანეთში 13000. ახლა ესეთი კლება სხვა რეგიონებშიც არის, აი მაგალითად იმერეთში
ყველაზე მეტად, ასე ვთქვათ, ხალხმრავალი თუ შეიძლება ასე ვთქვას რეგიონი საქართველოში მოგეხსენებათ, გახლავთ იმერეთში, ხო, იმერეთი, ხო? აი 2014 წელს აქ 533000 ადამიანი ცხოვრობდა, ვთქვათ, 534000-მდე. წინა აღწერით 700000 იყო. აი ერთ 10 წელიწადში აქაც როგორი კლება. სამეგრელოშიც ასეთივე სამწუხარო მაჩვენებელია. თუ წინა აღწერის დროს სადღაც 460000-მდე იყო, ეხლა 320000 ადამიანი ცხოვრობს მთლიანად სამეგრელოში. აი ასეთი კლება გვაქვს. ძალიან მნიშვნელოვნად შემცირდა, რა თქმა უნდა, ეს რაც მე მოგახსენეთ, სწორედ იმის შედეგია, რასაც ახლა გეტყვით, დაბადებულთა საერთო რაოდენობა. აი 1992-2018-იან წლებში აი ეს პერიოდი ავიღე მე, თითქმის ორჯერ, 1.8 ჯერ არის დაბადებულთა რაოდენობა შემცირებული. აი 2003-ში, 2004-ში, 2005-ში თუ არ ვცდები, აი ამ წლებში საშუალოდ წელიწადში იბადებოდა სადღაც 40-41-52, არა ბატონო აზორ, 100-ია ბავშვი საქართველოში. მაშინ როდესაც 99 წელს 92000 იბადებოდა და აი 60-იან წლებში იყო წლები, როცა 100-მეტი 1000-იც დაიბადა, რა, ესეთი 62 თუ 63 წელი. 63-ში 104000, ესე მახსოვს, ეხლა წარმოიდგინეთ, გამესამედ და თითქოს. ეხლა წარმოიდგინეთ თქვენ, რომ ის ადამიანები, უფრო სწორედ აი ეს კოჰორტა, რომელიც მაშინ ასე ვთქვათ, დღეს არიან ისინი, დაიბადნენ, დღეს არიან რეპროდუქციულ ასაკში. აი ზუსტად ეს ის თაობა, რომელიც უკვე თავად უნდა გახდნენ დედები, ხო? თავად უნდა გახდნენ მშობლები. თუ იმათი რაოდენობა განახევრდა, ხო? ბუნებრივია, მათგან ბავშვთა დაბადებულ ბავშვთა რაოდენობის მინიმუმ განახევრებას უნდა ველოდეთ და არა მატებას, ხო? მაშინ უახლოეს პერსპექტივაში ჩვენ არ აგვაქვს ასეთი მოლოდინი დემოგრაფებს, რომ შობადობა რამენაირად მკვეთრად ამაღლდება. ეს რა თქმა უნდა არ არის კარგი მაჩვენებელი, მაგრამ რეალობა სწორედ აი ასეთი გახლავთ. ძალიან აქტუალურია ჩვენი ქვეყნისთვის სამწუხაროდ შეიძლება ეს დაუჯერებლად ჩანს ხოლმე მოკვდაობის მატებაც, განსაკუთრებით ჩვილ ბავშვებში. ჩვილ ბავშვებში ჩვენ აი ერთ წლამდე გარდაცვლილი ბავშვების მაჩვენებელი არის თელ სოფლიოში ძალიან მნიშვნელოვან მაჩვენებლად მიღებული და აი მაგალითად ის დონე, რომელიც საქართველოშია, სამჯერ აღემატება ევროპულ დონეს. მე წარმოვიდგინე ჩვილ ბავშვთა ოქტავობის დონე სამჯერ აღემატება ევროპულ დონეს. ხათაშორის ასევე მნიშვნელოვნად ჩვენ უგარესი მაჩვენებელი გვაქვს დედათა მოკვდაობის თვალსაზრისითაც. თუ თქვათ 100000 ბავშვზე, ყოველ 100000 ბავშვზე სადღაც 23-ს შეადგენს, ეს აღემატება თითქმის ორჯერ მეტჯერაც, არა ბატონო აზორ, ევროპულ მაჩვენებლებს. ეს ძალიან ცუდი მაჩვენებელია. შემდგომ სახეზეა, აი ჩვენ პერსპექტივაზე ხომ უნდა ვიფიქროთ, აი ამ პერსპექტივის ასე ვთქვათ მაჩვენებელია სწორედ ასაკობრივი სტრუქტურაც. საერთოდ დემოგრაფიული სტრუქტურა და განსაკუთრებით კერძოდ ასაკობრივი სტრუქტურა ძალიან მნიშვნელოვანია. სამწუხაროდ სახეზეა დემოგრაფიული დაბერება ჩვენი მოსახლეობის. ეხლა რა ითვლება დემოგრაფიულ დაბერებად? ასეთი მაჩვენებლები აქვს გაეროს ხმარებაში, აი ასაკობრივი კატეგორიები 0-დან 14 წლამდე, 14 წლის ჩათვლით და 65 წლიდან და ზევით. აი თუ 65 წლის და ზევით მოსახლეობის რაოდენობის წილი მთელს მოსახლეობაში 4%-ზე ნაკლებია, მაშინ ითვლება, რომ მოსახლეობა ახალგაზრდაა. თუ 4-დან 7%-ამდეა ეს წილი, მაშინ ითვლება, რომ ის დაბერების ზღვარზეა. თუ 7 და მეტი, ითვლება, რომ მოსახლეობა დემოგრაფიულად დაბერებულია.
ეხლა საქართველოში როგორი მდგომარეობა? მე უბრალოდ რომ შევადაროთ, აი მე ასეთ მონაცემებს მოგახსენებთ, რომ 1897 წელს ჩატარდა რუსეთის იმპერიის პირობებში პირველი საყოველთაო აღწერა და მაშინ საქართველოს აღწერეს როგორც სამწუხაროდ მაშინ ამ იმპერიის შემადგენელი ნაწილი, ხო? აი იქ ასეთი მონაცემები იყო, რომ აი 0-დან 15 წლამდე, 14 წლის ჩათვლით, მოსახლეობის რაოდენობის წილი იყო 40%, 40 და ცოტა უფრო მეტი პროცენტი. ხოლო 65 და უფროსი ასაკის იყო 4%-ზე ნაკლები. ესე იგი დემოგრაფიულად ახალგაზრდა იყო. ეხლა 99 წელს როგორი მონაცემებია? შესაბამისად 24%-ამდე შემცირდა, ჩამოვიდა 40-დან ეს 14 წლამდე ასაკის წილი და 8%-ამდე გაიზარდა, 8 და მეტი, ცოტა უნდა მეტი 8 და თითქმის 9%-ამდე გაიზარდა აი ამ 65 წლის და უფროსი ასაკის წილი. 2002 წელს, აი პირველი აღწერის დროს, 21%-ამდე კიდევ უფრო დაეცა ახალგაზრდობის წილი და 13%-ამდე ასევე გაიზარდა, შესაბამისად გაიზარდა 65 წელზე მეტი ადამიანების წილი. 2014 წლის მონაცემების მიხედვით ის 18%-ამდე ჩამოვიდა. ეხლა 0-დან 14 წლის ჩათვლით 18%-ია აი მოსახლეობაში და 14.4%-ი გახლავთ 65 და ზევით. ესე იგი იმ ზღვარს ორჯერ აღვემატებით უკვე. ეხლა როგორი მაჩვენებელია სოფლიოში? სოფლიოშიც ეს სახეზე ასეთი დაბერების ტენდენცია, მაგრამ იქ 8%-ია. ეს ეხლა სადღაც 8%-ია გაეროს მონაცემებით, სადღაცა 8%-ია და 50 წლისთვის გაერო ასე ვარაუდობს, რომ ბოდიში 30 წლისთვის იქაც სწრაფი ტემპით მიმდინარეობს, ჩვენ ეს აუცილებლად უნდა მხედველობაში კონდეს და გავითვალისწინოთ, იქაც შესაძლოა, რომ იქაც უკვე 14-15%-ამდე ავედეს. ესე იგი სოფლიოს მოსახლეობაც ბერდება. ეს არ გახლავთ მარტო საქართველოს კანონ ზომიერება. საშუალო ასაკი, ხა მე მოგახსენეთ, ბევრ მაჩვენებელს ეკუთვნოდა მეთქი რაოდენობრივი დემოგრაფიული ანალიზი და აი მაგალითად არის ასეთი საშუალო ასაკი, მოდალური ასაკი, მედიანური ასაკი და ასე შემდეგ. აი საშუალო ასაკი საქართველოში გახლავთ 38.1 წელი. ეს არ არის პატარა ასაკი, ხო? 2 წლით გაიზარდა წინა აღწერასთან შედარებით. ეს საკმაოდ დიდი ზრდაა. ახლა აქედან მამაკაცების არის თითქმის 36 წელი, ქალების 40 წელი გახლავთ. ესე იგი ქალების საშუალო ასაკი უფრო უფროსია და რეპროდუქციული თვალსაზრისით ქალს მოგეხსენებათ უფრო მეტი მნიშვნელობა ენიჭება დემოგრაფიაშიც და ბიოლოგიაშიც და მედიცინაშიც, ვინმე მამაკაც, ხო? ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ყველაზე დაბალი ასაკი, ანუ ყველაზე ახალგაზრდა საქართველოში გახლავთ ქვემო ქართლი, სადაც შობადობა შედარებით მაღალია და იქაც 35 წელია. ყველაზე მაღალი რაჭა-ლეჩხუმში გახლავთ 48.5, 48.5 წელი გახლავთ იქ საშუალო ასაკი, ხო? სოფლიო საშუალო ასაკი 29 წელია. ხედავთ რა მხელა სხვაობაა? არა ჩვენს ასარგებლოთ. შემდგომ მცირდება საკორწინო და რეპროდუქციული პოტენციალიც. ეს რა თქმა უნდა პირველ რიგში ქორწინებებით, იმიტომ რომ ასია მიჩნეული თემ სოფლიოში, მაინც ეთეთი მთავარი უჯრედი, რომელიც გამრავლებას უზრუნველყოფს, ეს გახლავთ ოჯახი, ხო? საქართველოს ისტორიულად გამოირჩეოდა განქორწინებულთა და განქორწინებათა დაბალი დონით. ბოლო პერიოდში კი, ბოლო წლებში აბსოლუტური მაჩვენებელი განქორწინების, აი ბოლო წლებში სულ 3-ჯერ გაიზარდა.
სამჯერ გაიზარდა და მაგალითად საქართველოში 2017 წელს ასეთი მონაცემები მაქვს მე 10000-ზე მეტი განქორწინება დაფიქსირდა. აი სამწუხაროდ კატასტროფულად არის გაზრდილი იმ ოჯახთა რაოდენობა, რომლის განქორწინება სულ რაღაც 4 წელიწადში ხდება. ესე 4 წელიწადს ვეღარ ძლებენ ძალიან დიდი რაოდენობა ოჯახებისა. აი როდესაც 10 წელი იყო ეს მე მახსოვს ერთი 10 წლის წინ დიდ ბრიტანეთში ინგლისში იქ დიდი განგაშის ზარი შემოკრეს რომ აი 10 წელიწადში უკვე ხო იშლება ოჯახი და ჩვენთან აი გაიზარდა 4 წელიწადში დაშლილი ოჯახების რაოდენობა. აი თუ 2008 წელს ნახეთ 100 ქორწინებაზე 10 განქორწინება მოდიოდა, 2017 წელს ყოველ 100 ქორწინებაზე 53 განქორწინება გვაქვს. ზოგი თითქმის ნახევარი წარმოედგინეთ განქორწინებით თავდება. აი ეს წლის მაჩვენებლები რომ თქვათ, ხო? ახლა კიდევ ერთი მონაცემი მინდა, აი ვთქვათ კავკასიაში ჩვენი რეგიონი ავიღოთ. როგორ ვითარდებიან სხვა რესპუბლიკები და როგორ ვითარდებით ჩვენ? რომ ავიღოთ აი სამხრეთ კავკასია, მხოლოდ მე კი ჩილო კავკასიას არ შევეხები. თუ 1926 წელს ეს აღწერა ჩატარდა მაშინ პირველი საბჭოთა კავშირის პირობებში 45.5% იყო საქართველოს მოსახლეობის წილი აი კავკასიაში, სამხრეთ კავკასიაში. დღეს 22%-ზე ჩამოვიდა. ესე იგი გავნახევრდით. აზერბაიჯანელების მოხდა პირიქით იყო 39%, და ახლა 59 თითქმის 60%-ია. შედარებით ნელი ტემპით იზრდება სომხეთის მოსახლეობის რაოდენობა, მაგრამ აინც იზრდება. 15% იყო და დღეს თითქმის აი 19%-ს აღწევს, მაგრამ არ მცირდება. მცირდებით მხოლოდ ჩვენ. და ეცით ერთი მნიშვნელოვანი რამეც რომ აი საბჭოთა ყოფილი საბჭოთა კავშირის რესპუბლიკებს შორის ყველაზე დიდი ტემპი მოსახლეობის შემცირების სამწუხაროდ საქართველოში. აი თუ სხვა ქვეყნებს შევადრით. ეხლა მიგრაციას მე ქვემოთაც შევეხები და მაგალითად 30 წლისათვის აი გაეროს ასეთი მონაცემებიც არის პროგნოზით რომ მოსალოდნელია მიგრაციის უკვე დადებითი სალდო 0.3%-ის ფარგლებში, მაგრამ ეს აი ძალიან მცირეა, 0-ის ფარგლებშია პრაქტიკულად, ნულოვანი სალდოს ფარგლებშია და ის ვერაფერს ისეთ დიდ შედეგს ასე ვთქვათ ვერ მოიტანს. სამაგიეროდ საკმაოდ დიდია ეს რიცხვი და მე ამას კიდევ ცალკე შევეხები, ახლა ამ წუთში არ შეგაწყენთ ამაზე თავს. ერთ რამეს ვიტყვი მხოლოდ რომ შიდა მიგრაციული პროცესების დამახასიათებელია საქართველოსათვის. აი მაგალითად 2014 წლის აღწერის მონაცემებითაც შიდა მიგრანტთა შიდა მიგრანტია მოსახლეობის 28.5%. ეს რას ნიშნავს? ესე იგი თითქმის 29% მიგრირებს. რატომ მიგრირებენ? მიგრირებენ იმიტომ რომ უფრო ნაკლებად ალბათ აი კვლევები აჩვენებს უფრო ნაკლებად ბუნებრივი გეოგრაფიული პირობების შეცვლის გამო, თუმცა ესეც მიგრაციის თქვენ მოგეხსენებათ ერთი უნიშნელოვანესი ფაქტორი და მოტივია, ხომ? არა, უფრო ალბათ აი სოციალური არასტაბილურობის შეგრძნება და ძებნა რაღაცა უფრო ხელსაყრელი და სტაბილური ვითარების და ისიც აი ძალიან ესეთი მნიშვნელოვანია, ხომ? აქედან ქალები არის 33, კაცოთ კაცები არის 33%, აი ამ შიდა მიგრანტთა შორის და ქალები 66.4%. ესე იგი 67% ქალების, ასე ვთქვათ, შიგნით მიგრირებენ. ეხლა ყველაზე მაღალი მიგრაციული ნაკადები თბილისშია, მასზე მოდის, ესე იგი თბილისზე მოდის 33%. ესე იგი ამ მიგრანტთა დიდი რაოდენობის, ნუ თითქმის 1/3 მიგრირებს, ხო, თითქმის ქვეყნიში. აი აქედან 33%, ანუ მათი 1/3 მოდის თბილისზე. მეორე ადგილზეა იმერეთი, აქ 15% მოდის და მესამე ადგილზეა სამეგრელო, იქ 9-6, თითქმის 10% მოდის მიგრანტთა რაოდენობის. ეხლა ისევ რომ დაუბრუნდეთ ამ მიგრაციების თემას, ერთ საკითხსაც მინდა მე აქ შევეხო, რომ
აი ხშირად გაიგონებ და ჩემი მოსაზრება გითხრათ უბრალოდ ამასთან დაკავშირებით, რომ აი საქართველოსთან უცხოეთში გასულია ერთნახევარი, ზოგჯერ 2 მილიონ ადამიანს დაასახელებენ. ასეთი ციფრების დასახელებას მე პირადად ეს ჩემი მოსაზრება გახლავთ, არ ვეთანხმები. მე ეს არ ვთვლი, რომ ეს ზუსტი ციფრები ან რამე მონაცემებზე მეტნაკლებად სანდო არგუმენტირებულ მონაცემებზე დაყნობილია. ამას არადასტურებენ არც ერთი კვლევები ჩვენი ქვეყნის შიგნით, არც ოფიციალური მონაცემები და არც იმ ქვეყნების მონაცემები, სადაც ეს ადამიანები მიგრირებენ და შედიან საცხოვრებლად. ყველა ქვეყანას გააჩნია სამსახურები, სტატისტიკის სამსახურები, მათ შორის ასევე ცალკეა სპეცსამსახურები და ეს აღურიცხავი არ არის ხოლმე ცნობილებებით ცნობილია. აი თქვა, შეიძლება ზუსტად ყველა არ აღიზ იქ არალეგალურად მაცხოვრებლებიც არის, მაგრამ დაახლოებით შეფასების კრიტერიუმებიც არსებობს და აი არც ერთი ამ ქვეყნის, არც ევროპული ქვეყნის, არც რუსეთის, არც ამერიკის შეერთებული შტატების მონაცემები და მე მაქვს საშუალება მქონდა რომ ვიცნობდი ამ მონაცემებს, არც ერთი მონაცემები აი ეს გადიდებულ ციფრებს არ ასახელებენ. ეხლა თუ 3.5 მილიონია დღეს საქართველოში მაცხოვრებელი, ან დავუშვათ 4 იყო, ხო, ცოტაღნის წინ. 2.5-ი და 2 მილიონი რას ნიშნავს? ყოველი მეორე ადამიანი გასულია და უცხოეთში ცხოვრობს, ხო? აი ესეთი შეფასებითაც ეს არ არის. ეხლა ეს კარგია თუ ცუდია, ცუდია თუ ცოტაა თუ ბევრი, ეს მეორე საკითხია, მაგრამ მე თავად აი ამ ციფრის შეფასებას მოგახსენებ. ეს ყველაზე დიდი მიგრაციული ნაკადები ჩვენი ქვეყნიდან იყო 90-იან წლებში, მოგახსენებათ, ამისი მიზეზებიც ცნობილია, ხო? აი ჩატარებულმა კვლევებმა აჩვენეს, ჩვენ მაშინ ჩავატარეთ, ჩვენც ჩავატარეთ ეს კვლევები, რომ საქართველოდან გასულე ვექტორები როგორი იყო. საქართველოდან გასული მიგრანტების რაოდენობის 75% მოდიოდა რუსეთზე. 75% მოდიოდა რუსეთზე. 13% გახლავთ უკრაინაში მიგრირებული. დანარჩენი 12% ყველა სხვა დანარჩენ ქვეყანაზე. ეხლა როგორ განაწილდა მაშინაც ეს ეროვნებების მიხედვით ეს მიგრაციები, გასულები ემიგრანტთა ეროვნული განაწილება ასეთი იყო. აი ამ მიგრირებულებში ქართველების წილი პროცენტული გახლავთ 13% სულ. სომხების თითქმის 12, აზერბაიჯანელების 14, ბერძნების 7. ყველაზე მაღალი მაჩვენებელი რუსებში. გახლავთ ეს დაახლოებით 37%-ამდე იყვნენ რუსები გასულები. და აი ძირითადად არაქართველი მოსახლეობის ემიგრირების შედეგია ის, რომ თუ 99 წლის აღწერის მონაცემებით საქართველოს მოსახლეობაში ქართველთა პროცენტული წილი გახლავთ 70%, დღეს ის 87%-ია. ესე იგი, უფრო ბევრად მონოეთნიკური გახდა საქართველოს ეროვნული შემადგენლობა და ქართველთა წილი აქ მნიშვნელოვნად, ჩემის აზრით, ძალიან მნიშვნელოვნად გაიზარდა. ეხლა ოფიციალური სტატისტიკური მონაცემები ასეთი გახლავთ და მინდა აი ესეც მოგახსენოთ. ეს ჩვენი სტატისტიკური მონაცემებია, აღწერის მონაცემებია. ემიგრანტად ჩაითვალა პირი, ესეც იცით, ამისი მეთოდიკაც არ არსებობს. ვის თვლიან ემიგრანტად, როგორ თვლიან, როგორ აღინიშნება რა მეთოდიკით ეს გასული, შემოსული. ახლა ერთი პერიოდი როგორ იყო, იცით, აი მაგალითად ერთი პერიოდია 90-იან წლებში რამდენი აფრინდა და რამდენი ჩამოფრინდა. მერე დაარიგებდნენ ხოლმე ამ რაღაცა ბლანკებს და თვითვრინავში. ეხლა უფრო თითქოს მოწეს რიგდა და იღებენ საზღვარზე, ვინ გადაკვეთა საზღვარი. მაგრამ ვინ გადაკვეთა და რამდენ ხანში დაბრუნდა, ამისი ანალიზი არ არის. უბრალოდ ასე მექანიკურად რამდენი გავიდა და რამდენი დაბრუნდა რამდენ ხანში, ამის მიხედვით დაადგინო ეს ემიგრანტი არ არის, ძალიან რთულია. ამიტომ ასეთ ხერხს მიმართა სტატისტიკის სამსახურმა და აღწერა ასეთნაირად, რომ ემიგრანტა ჩათვალეს პირი, რომელიც 2002 წლის იანვრიდან საქართველოში არ იყო 12 თვე ან მეტი, ან აპირებდა ამ პერიოდით საზღვარგარეთ დარჩენას. აი ესეთი კითხვები დასვეს იმ გამოკითხვის დროს და აი ეს შეაფასებს. ასეთების რაოდენობა
იმათი ჩათulit ვინც გასვლას აპირებდა სადღაც 700000 იყო მაგრამ ეს უკვე გასულები კი არა ვინც გასვლას აპირებდა იმათი ჩათulitაც ნუ 45 მამაკაცი იყო 54 ქალი ემიგრანტთა ყველაზე დიდი ნაწილი ცხოვრობს რუსეთში კვლავ 21%-ია ეს საბერძნეთში 15 თურქეთში 11 იტალიაში 10 გერმანიაში 7 ესპანეთში 4 ამერიკაში 5 თითქმის 6 საფრანგეთში 3 უკრაინაში 3 3.7 და აზერბაიჯანში 2% აი დაახლოებით ასეთია ეს მაჩვენებელი ეხლა ჩვენ შეიძლება ვთქვათ ისიც რომ მე ასე ვფიქრობ რომ შემიძლია გავაგრძელო რა თქმა უნდა მონაცემების მოტანა რომელიც ძალიან რთულ დემოგრაფიულ ვითარებას ასე ვთქვათ კიდე უფრო გაგვიმძაფრებდა და შეგვიქმნიდა შტაბეშტილებას მაგრამ მე ვფიქრობ ესეც საკმარისია ნაწილის შესახებ მე კიდე ქვევითაც მოგახსენებ ეხლა მე ვფიქრობ დროა დავსვათ კითხვა როგორ უნდა მოიქცეთ ჩვენ როგორ უნდა მოიქცეს ჩვენი ქვეყანა იმისათვის რომ თავიდან ავიცილოთ აი მოსალოდნელი საფრთხეები როგორ დავძლიოთ ეს გამოწვევები რა თქმა უნდა ამ კითხვაზეა მთავარი პასუხის გაცემა მაგრამ მე ვფიქრობ რომ სანამ ამ კითხვაზე პასუხს გავცემდეთ ერთი ჩემი აზრით უაღრესად მნიშვნელოვანი რამეც უნდა ვთქვათ მართალია ეს ჩვენთვის შეიძლება ვერაფერი შეღავათ იყოს მაგრამ გარკვეული დასკვნის გაკეთების საშუალებას მოგცემს და ჩვენ ასეთი კითხვა უნდა დავსვათ ხომ ეს ნეგატიური ტენდენციები მხოლოდ ჩვენთვის არის დამახასიათებელი თუ მთელი სამყაროსთვის არის დამახასიათებელი. როგორ გამოიყურება ამ ხრივ, რა თქმა უნდა, სხვა ქვეყნები როგორ გამოიყურებიან და იქ რა პროცესები ვითარდება. თუნდაც ეს იმისთვისაც არის მნიშვნელოვანი, რომ გარკვეული გამოცდილება გროვდება სხვა ქვეყნებში. ეს გამოცდილება ხშირ შემთხვევაში ძალიან პოზიტიური და ძალიან სასარგებლოა ჩვენთვის და მისი გათვალისწინება და გადმოღება და გაზიარება, მე ვფიქრობ, ძალიან სასარგებლოა. გებლოებო იქნება ალბათ რა თქმა უნდა ეხლა ნებისმიერი ქვეყნის მათ შორის საქართველოს დემოგრაფიული პრობლემების განხილვა ჩემი ასეთი ვთქვათ მოსაზრება გახლავთ მე ვფიქრობ ახლა დიდი ორიგინალური არაფერია მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია რომ შეუძლებელია მსოფლიო დემოგრაფიული პროცესების და იმ რეგიონის დემოგრაფიული პროცესების განხილვის გარეშე სადაც ჩვენ ვართ ახლა მე სულ მაგხოლმე კითხვა წარმოუდგენია ვინმე დღეს სოფლიო პოლიტიკის პროცესების გარეშე საქართველოში მიმდინარე პოლიტიკური პროცესების განხევა ეს ხომ არარეალურია და შეუძლებელია ხომ ან გნებავთ ეკონომიკური პროცესები რაც მიმდინარეობს ჩვენს მეზობლებში და სოფლიო ეკონომიკური პროცესები მithumetes ასეთ ინტეგრირებულ ასეთ გლობალიზებად სამყაროში როგორიც ჩვენ რო თოცა უკვე საერთოდ დაკარგა კაპიტალმა საზღვრები ხო და თორსა ესეთი გაერთიანებული ბიზნესია და ესoret გლობალიზაცია პირველ რიგში ეკონომიკით დაიწყო და არა პოლიტიკით. ეს თქვენ ჩემზე ნაკლებად არ მოგეხსენებათ, ხო? ესე იგი შეიძლება ჩვენ სოციალური პრობლემები არ განვიხილოთ და აი ეს ანგნებად განათლების პროცესები, მეცნიერების პროცესები, ნებათ უბრალოდ სპორტის პროცესები და კულტურის პროცესები. გამორიცხულია ეს. მაშათო უნდა ვიფიქროთ ჩვენ აი დემოგრაფიული პროცესებში შეგვიძლია ამისი ძალიან იგნორირება მოვახდინოთ და ცალკე დამოკიდებოთ ესე ამოგლეჯილად მე ხუმრობ ხოლმე ჩემი სტუდენტები ბრძანდებიან აქ და ანზომაც იცის ჩემი ძალიან ახლო მეგობარია და შესანიშნავი პიროვნება და დამერეკავს ხოლმე ახლოთებული და ვაჟა დეიცალა ბიჭო ზესტაფონი დეიცალა თქვენ დეიცალა მე დამერეკავს დეიცალა ბიჭო დეიცალა რაჭა დეიცალა კი დეიცალა მაგრამ რატო დაიცალა სხვას დაიცალა რა არის ამისი მიზეზი ხო ზესტაფონი ცალკე ვერ განვითარდება რა ანზორიც მეთანხმება ამაში ვერც სამეგრელო განვითარდება და ვერც მთლიანად საქართველო განვითარდება აი მინდა გავიხსენო დავიწყო მინდა აი ამისი მოკლე მიმოხილვა მაინც მოვახდინო და დავიწყო იმით რომ აი როგორც აღნიშნეთ 97% მოდის ამ ზრდის განვითარებად ქვეყნებზე და მხოლოდ 3% მოდის განვითარებულ ქვეყნებს. იგი ყველას წავე თუ დგას ეს პრობლემა.
და ყველაზე მთავარი იქაც ყველგან სწორედ ეს არის შობადობის კვეთრი შემცირება. ყველგან შემცირდა შობადობა. აი ყველა დემოგრაფიული თუ შეიძლება ასე თქვას საფრთხის სწორედ სათავე არის შობადობის შემცირება. ასევე მე ამაზეც მოგახსენებ ჩემ მოსაზრებას, მაგრამ სანამდე და შევესწრები რომ მიმოვიხილო ეს საკითხები, მაგრამ ასევე აი მიგრაციებს შევეხები და მე და ბარე მიგრაციები გადავაბა ამას. აი მიგრაციული პროცესების ანალიზით დაიწყო რა ხდება თელ სოფლიოში. აი ეს წავე მიგრაციული პროცესები ჩვენთვის არის დამახასიათებელი და სხვისთვის. აი ამერიკის შეერთებული შტატების მაგალითი მინდა მოგიტანოთ. აი როდესაც ასე ამბობენ, რომ როდესაც აი ნიქსონმა დადო ფიცი ამერიკის პრეზიდენტობაზე, მაშინ ამერიკაში 9 მილიონი იყო არაამერიკული წარმოშობის ადამიანების რაოდენობა 9 მილიონი და აი ბუში უმცროსის დროს სადღაც ესე იგი 30-35 წლის მერე ეს რაოდენობა 21 მილიონი გახდა. ესე იგი ნახეთ როგორ გაიზარდა არაამერიკული წარმოშობის. არაევროპული წარმოშობის რომ ნახოთ ამერიკაში, ნუ გასხვავება ალბათ გასაგებია, ხო, არაამერიკული და არაევროპული წარმოშობის. თუ აი 60 წლების ბოლოს არაევროპული წარმოშობის 16 მილიონი ადამიანი იყო, ეხლა 85 მილიონია ეს ადამიანი, ამ ასეთი ადამიანების რაოდენობა. აი წარმოიდგინეთ როგორ გაიზარდა. ესე იგი შევსება ძირითადად ხდება ეს შევსება სწორედ აი იმ განვითარებადი ქვეყნების ხარჯზე. ძირითადად იქიდან შემოდიან ეს ადამიანები და ეს ისეთი საკმაოდ შტამბეშტავი ციფრებია და თითქმის ამერიკის შეერთებული შტატების დღევანდელი მოსახლეობის 1/3 სწორედ ასეთი ადამიანები არიან. კიდევ აი აქიდან შემოსული ადამიანების 1/3 ასევე არალეგალურად არის შემოსული. აი ნახეთ როგორი ციფრებია. მე მახსენდება ასეთი რამ თქვა, თქვენთვის ალბათ ცნობილია ასეთი სამუელ ჰანტინგტონი, ცნობილია ხომ ეს უდიდესი პოლიტოლოგია, აი ცივილიზაციათა შეძახების შესახებ თეორიის ავტორი და მან ასეთი რამ თქვა, რომ აი უყურეთ წარმოიდგინეთო, სწორედ ამერიკაში მექსიკელების მიგრაციას აანალიზებდა შემოსვლას და აი მილიონზე მეტმა, მილიონ ნახევარ ადამიანმა რო გადმოკვეთესო, ასეა დაახლოებით ასე ვარაუდობენ, მექსიკელები შემოდიან ამერიკის შეერთებულ შტატებში. აი ჯარისკაცმა რო შეერაღებულ ადამიანმა რო გადმოკვეთესო, ეს ხო იქნება ომის დაწყებაო. და ესენი შემოდიან არაიარაღი და ეს თითქოს არაფერი არ არისო და ასეთი კიდე ბიუკენენი იმან დაამატა რომ ერთი განსხვავება არისო ამას შორისო. ისინი შეერაღებული ადამიანები შემოდიან და მალეტოებენო ქვეყანას და აი ეს იმიგრანტებიო შემოდიან და აღჭებიან, აღარ მიდიან. ხო, აი ასეთი განსხვავება არის, ხომ? და აი სხვათაშორის აი ასეთ მექსიკელების პრობლემა მე ამაზე არ გაჩერდება, თქვენ ძალიან კარგად იცით და ძალიან წვავეთ უდგას ეს ამერიკას. ზოგჯერ რჩება ხოლმე, ნუ რა თქმა უნდა, ასეთი ის რომ აი კი, მაგრამ მექსიკა ხო გვერდზეა. გვერდზე კი არის, მაგრამ ეს რასაა სხვა მოიხსენება და სხვა ენოვანია და სხვა კულტურის მატარებელი ადამიანები არიან და როდესაც ეს ხდება ძირითადად აზიიდან და აი აფრიკიდან შემოსვლა ამ ადამიანების, ის ხო სულად განსხვავებული კულტურის მატარებლები არიან, სხვა ღირებულებები არიან. ისინი აქ ქნიან ამ ქვეყანაში არამც თუ სუბკულტურას, კონტკულტურას ქნიან აბსოლუტურად და უპირისპირდებიან და ეს ძალიან წავე პრობლემად უდგას ამას. სხვა ქვეყანას, სხვათაშორის კლინტონმა სტუდენტებთან აი მისი პრეზიდენტობის ბოლო პერიოდში, აღარ მახსოვს რომელიღაცა უნივერსიტეტში შეხვედრაზე თქვა, რომ აი მსოფლიოში არც ერთ ერს არ განუცდიაო ასეთი მასშტაბური დემოგრაფიული ტრანსფორმაციაო. ოღონდ იმან ეს თქვა დადებითი თვალსაზრისით, რომ აი რაც მალე მოვიშორებთ ამ უპირატესი იდენტობის გზნობას უკეთესიაო.
რომ ჩვენ ამერიკელები არ ვარცხებზე უკეთესი. ამას ძალიან დიდი ნაწილი არ ეთანხმებიან ამერიკელებს და თვლიან, როდესაც არ არის არაფერი საერთო, არც ისტორიული მეხსიერება, არც კულტურა, არც კულტურული ღირებულები, არაფერი. ეს ძალიან დიდ საშიშროებას შეიცავს და მე ვფიქრობ, ესეთი განწყობები არ არის იქ იოლი და მე ასე ვფიქრობ, ეს ჩემი პირადი აზრი გახლავთ, სწორედ ამ განწყობათ ამ ტალღაზე გახდა შესაძლებელი დღევანდელი პრეზიდენტის არჩევა ამერიკის შეერთებულ შტატებში. ევროპაში კიდევ უფრო რთული მდგომარეობაა, თქვენ მოგეხსენებათ, რომ აი 1950 წლისთვის ევროპის მოსახლეობა 50-იან წლებში ორჯერ აღემატებოდა აფრიკის მოსახლეობას. 80-იან წლებში გათანაბრდა, დღეს უკვე ორჯერ აღემატება აფრიკის მოსახლეობა ევროპის მოსახლეობას და 30 წლისთვის მოსალოდნელია, რომ სამჯერ გადააჭარბებს აფრიკის მოსახლეობა ევროპის მოსახლეობას. რა გააჩერებს ახლა იმ ადამიანებს? ამიტომ ჩვენ ყოველ დღე უყურებთ, ეს მარტო კონფლიქტების მიზეზი არ არის იმისი, რომ აი ფარულად თუ ლეგალურად თუ არალეგალურად ძირითადად მოდიან და მოდიან. ეს პროცესები ალბათ მომავალშიც გაგრძელდება. აი ასეთი მაჩვენებლები მინდა აი ასეთი რამ გითხრათ, რომ ძალიან ბევრ ნეგატიურ, ასე ვთქვათ, შედეგს იწვევს აი ესეთი მიგრაციული პროცესები. თუ შობადობის ეს ტემპიო შენარჩუნდაო ევროპაშია ესეთი გათვლებია, ხომ? ევროპაო იძულებული იქნებაო დაახლოებით 170-200 მილიონი იმიგრანტი მიიღოს იმისათვისო, რომ შეინარჩუნოს დღევანდელი ასაკობრივი სტრუქტურა. რას ნიშნავს ასაკობრივი სტრუქტურის შეინარჩუნება? რომ ასე იგი შეინარჩუნოს მომუშავე ადამიანების რაოდენობის ფენა. თორე ძალიან ბევრია 65 და ზევით ასაკის კონი ადამიანის რაოდენობა, რომელთა შენახვა უკვე ძალიან ძვირი უჯდება უკვე ევროპას. ძალიან ძვირი უჯდება ევროპას და მან ეს რომ შეინახოს, ის ძალიან მძიმე არჩევანის წინაშე დგას დღეს ევროპა უკვე. სოციალურად რო ისე დაცულად უზრუნველყოს ეს ადამიანები, აი ესეთ არჩევანს ვარაუდობენ, რომ ან ორჯერ უნდა აღწიოს გადასახადები. ახლა დაახლოებით 20%-ია იკვითება გადასახადების და 40%-ამდე უნდა აღწიოს. ან ორჯერ უნდა გაზარდოს შობადობა. ან მილიონობით, აი როგორც მე მოგახსენეთ, უნდა შემოიყვანოს დაახლოებით აი 200 მილიონი უნდა შემოიყვანოს და ეს საკითხი დღეს ძალიან აქტუალურად დგას. ახლა მე თორე აი ასე ამბობენ, რომ 2050 წლისთვის უკვე ათჯერ გადააჭარბოს ჭალებში მეტოქე უკვე თვითონ ევროპელს. ახლა აი ამ უშახელის პრობლემა ძალიან სერიოზულად უდგას და მე ახლა სწორედ გამახსენდა ამასინათ გაცხადა. Ну, დიდი ხანი ამაზე საუბარია, რომ აი ჩვენ ვაწარმოებთ მოლაპარაკებებს და მივახცევთ იმას, რომ სამუშაო ადგილებს ლეგალურად მივიღებთ გერმანიაში და სხვა ქვეყნებში. ამას, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ასპექტი აქვს. ერთის მხრივ ეს ძალიან კარგია, მაგრამ მე ასეთი რამ მგონია, რომ ეს მარტო ჩვენს ინტერესებში არ შედის. არანაკლებ ამ ადამიანების შესვლა შედის იმათ ინტერესებში. ეს რომ ასე არ იყოს, ჩემას მოგახსენებთ, ეს რომ ასე არ იყოს, ისინი ამ ნაბიჯზე არავითარ შემთხვევაში არ წამოვიდოდნენ და ახლა ჩვენი სწორად კეთილი განწყობების რა მაღალი ხარისხისაც არ უნდა იყოს ეს კეთილი განწყობები, ეს ასე არ იქნება. მათ ეს აწყობთ ქრისტიანული ქვეყანა მსგავსი ღირებულებების, მაინც ახლოს თუ მთლად არა ყველა ასპექტით ევროპული დონის ქვეყანა და რა თქმა უნდა აქედან მოშახელი აწყობთ. საერთოდ თქვენ მოგეხსენებათ, რომ აი ფოტოშორის აი სოვის აქვს, თქვენ ისნობთ ასე ძალიან ძლიერ სოციოლოგს, დემოგრაფიის ფილოსოფოსიც არის, ალფრედ სოვი, ფრანგი გახლავთ. მას აქვს ასეთი რამ, რომ
აი იხილავს რამდენიმე ასპექტს ამ იმიგრაციების. თქვა პირველი გახლავთ ინტერესები თვითონ ვინც გადის იმისი. აი ამ თვალსაზრისით. მე ის ქვეყანა სადაც ის შედის და ის ქვეყანა საიდანაც ესენი გადიან. აქ რა თქმა უნდა სხვადასხვა ინტერესებია და აი უყურეთ ის ასეთ რამეს ამს. აი ქვეყანა რომელმაც მოამზადა სპეციალისტი ფული დახარჯა განათლებაში, აღზრდაში და ის უცბად, როდესაც უკვე ის მომწიფდა და უკუ, ასე ვთქვათ, უნდა მოიტანოს შედეგი, დააბრუნოს რაღაცა, ის მიდის იქ. და ეს როცა მასობრივად ხდება რომელიღაცა ქვეყანაში, ის ამას უტოლებს, რომ აი რომ მოხსნასო ვიღაცამ, ვთქვათ, აი სიმდიდრე ქვეყნის რესურსები, ბუნებრივი რესურსები და სხვა მოხადოს და წაიღოს. ხვა ხდება ამაზე ერთი ამბავი და ამაზე ხმას არავინ იღებს. Ну, ალბათ ეს ის არის, რომ ეს არჩევანია თვითონ მიგრანტის და ის იღებს, არავინ არაძალებს, მაგრამ მაინც დგას დღეს საკითხი ისვამს კომპენსაციის თაობაზე. კომპენსაციის თაობაზე. აი ეს ქვეყანა, სადაც ასეთი შედის ემიგრანტი, ანუ იქ უკვე იმიგრანტი, ხომ კომპენსაცია ამ ქვეყანამ უნდა გაიღოს. მართალი ამაზე არის ასეთი პასუხებიც, მსჯელობებიც, რომ ნაწილობრივ იღებს ამ კომპენსაციას, იმიტომ რომ ქვეყანა სადაც ის შევიდა და მან იქ რაღაცა ფული გამოიმუშავა, ხომ ის არიღებს მოგებას იმითი, რომ ეს გამოშავებული ფულის ძირითადი ნაწილი იქ ხარჯება. იქ ხარჯავს ის მხოლოდ ცირე ნაწილს იმას, რაც საჭიროა მისი აი პირველადი მოთხოვნილებების დასაკმაყოფილებლად. და უფრო საინტერესო ინვესტიციების თვალსაზრისით და სხვა, იმას ის საქართველოს სამშობლოში აგზავნის. და აქ ხარჯავს, თანაც სულ სისტემატურად ოჯახში აგზავნის. საქართველო არ წამომს და ალბათ მე შემთხვევით, იმიტომ რომ აი ნახეთ ჩვენი ესეთი დიდრები და სერიოზული მილიონერები და მილიარდელები. იქ იშოვეს ფული, ხო, ყველა უკლებლი ყველა საქართველოში მილიარდი არავის დაუგროვებია და არც ასეული მილიონი. მაგრამ ყველა მე შემოbrunდა და აქეთ აკეთებს მე, ასე ვთქვათ, ამ ინვესტიციას. აი ამობენ რომ აი ეს რაღაცა დაახლოებით და თანაც ახლა ევროპიდანაც, რუსეთიდანაც წლები იყო საქართველოში 2-3 მილიარდი დოლარი შემოდიოდა ყოველწლიურად გადარიცხვების. ეს ძალიან სერიოზული ინექცია იყო ჩვენი ეკონომიკის, ზუსტად დღესაც არის ეს. მიუხედავად ამისა, მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან ფაქიზი თემაა, ძალიან რთული თემაა და ამას ძალიან დიდი ყურადღება და დიდი ძალიან ისეთი დაკვირვება ჭირდება, ძალიან სენსიტიურია. Ну, რა თქმა უნდა, მე ისევ მინდა დაუბრუნდი ახლა ამ შობადობას. რა თქმა უნდა, პირველი რაც ადამიანს მოზდის აზრად, ეს არის, ну, თქვათ, ძალიან ცუდი ეკონომიკური მდგომარეობა. ეს ყოველთვის ასე არ გახლავთ. თქვენ კარგად იცით, რომ არ არის ასეთი პირდაპირ პროპორციული დამოკიდებულება დაბალ ეკონომიკურ მდგომარეობას, სოციალურ ეკონომიკურ მდგომარეობასა და შობადობას შორის. პირიქით, უკუ პროპორციული დამოკიდებულება. ეჯერ ძველ რომში იყო აღწერილი და შემჩნეული, რაც მაღალია ეკონომიკური დონე და სიმდიდრის დონე, მით უფრო დაბალია შობადობა. ასე პირდაპირი კავშირი შეიძლება მათ შორის არ იყოს, მაგრამ განათლების მეშვეობით არის. თუ მაღალია დონე, განათლება მაღალია. განათლება მაღალია, უკვე მოთხოვნები შვილების სკოლისადმი იზრდება. ახლა რეალობა ავიღოთ, ხო, გოგონები, რომელმაც განათლება მიიღეს, ამხელა შრომა გასწიეს, ხო, ამხელა ასე ვთქვათ, დიდი დრო დახარჯეს, მატერიალური სახსრები დახარჯეს და რისთვის მიიღეს ეს განათლება, იმიტომ რომ რეალიზაცია მოახდინო, ხო? ხო, და რა თქმა უნდა, ისინი უკვე გეგმავენ ოჯახს და უკვე ხდება სხვა დამოკიდებულება. და ეს ძალიან ესეთი მნიშვნელოვანია. ამის გარდა, რა თქმა უნდა, არის სხვა ფაქტორებიც და ესoret მე ამაზეც მინდა ახლა მოგახსენოთ. ფაქტორები, რომელმაც მოქმედება დაიწყო, როგორც ცნობილია და როგორც მიღებულია, სადღაც 60-იანი წლების შუა პერიოდიდან. ეს დაიწყო ევროპაში, დაიწყო ასია მიღებული, ცოტა უფრო ადრეც, მაგრამ უფრო გამოვლინდა ეს პარიზის სტუდენტური რევოლუციის პერიოდში.
აი მაშინ ამ პერიოდში სწორედ იქნება სწორედ ახალი მიდგომები, როგორც ამბობენ ამ პერიოდისთვის უკვე რაღაცა შეგინებებში იცვლება, ომებმა ამაზე ძალიან დიდი როლი ითამაშეს. ახალგაზრდობა დაფიქრდა იმაზე, რომ რატომ უნდა გამრავლება სახელმწიფოს, რომ ჩვენ მე ომში გამოგვიყენოს და ჩვენი სიცოცხლე შეეწიროს და ისინი ამიტომ არიან დაინტერესებული და ბევრი სხვა რამის გამო ძალიან ისეთი შექმნეს სერიოზული ფონი. თქვენ გახსოვთ ალბათ იცით მოიხსენებათ ეგრეთ წოდებული ლაგასაკვირიც არ უნდა იყოს ნეომარქსისტული სკოლა, აი ადორნო და ლუკაჩი და სხვები და განსაკუთრებით მარკუზე, რომლებმაც აი სულად ახალი ლოზუნგები წამოწიეს. მოკლედ ამან ყველაფერმა მოიტანა ის, რომ აი დაიწყო პანკების მოძრაობა, დაიწყო ხიპების მოძრაობა, ხომ? და ამან მოიტანა ყველაფერმა ის, რომ სახელმწიფომ ასე ვთქვათ, დაკარგა აი თითქოს როგორც აი სოციალურმა ინსტიტუტმა, რომელიც მანამდე ჯერ კიდევ ცდილობდა, რომ გამოსულიყო როგორც რაღაცა მორალური ღირებულებების დამცველი, გამოსულიყო რაღაცა წესების დამცველი და აკონტროლებდა რაღაცა მოქალაქეთა რეპროდუქციულ უნებათ, სექსუალურ ქცევას. აი დაკარგა ამ ესე თითქოს მორალური უფლება, შეიცვალა მთლიანად ეს ინსტიტუტები, სოციალური კონტროლის მექანიზმები, სახელმწიფო კონტროლის მექანიზმები და ბერკეტები. ეს აი ამ პერიოდში მთლიანად მოიშალა, შეიცვალა. აი ამ რევოლუციის წინ თქვენ გახსოვთ, იყო ასეთი გიდებორი, ასე გურუ წოდებული ამ სტუდენტების, რომელმაც ასეთი ესე ვთქვათ სპექტაკლის საზოგადოება დაარქვა იმ საზოგადოებას. მე ასე ვთქვათ სიტუაციონისტური ინტერნაციონალი შექმნეს აი ამ ჯგუფმა და სწორედ ისინი მე ამას დაარქვეს, უკვე დაიწყო პროგრამირებადი საზოგადოება, პოსტინდუსტრიული საზოგადოება, ინფორმაციული საზოგადოება, რისკი საზოგადოება და მე თუ არ ვწდები დღესაც რაიმე ესეთი მორგებული და ერთი განმარტება დღევანდელი საზოგადოების, რაც ყველას მიერ გაზიარებული არ არსებობს, მე მგონი ასია. ყოველ შემთხვევაში აი ეს დიდი ცვლილებები იწყება და აი ეს რევოლუცია იმ ეტაპზე თითქოს დამთავრდა დამარცხებით, სტუდენტები დაიშალნენ და დე გოლმა ამაში დიდი როლი შეასრულა, მაგრამ ყველა ის მოთხოვნა მერე განხორციელდა. აი პრაქტიკულად ყველა ის მოთხოვნა განხორციელდა. ესე იგი აკრძალული იყო განქორწინებები დაუშვეს და ბევრად უფრო ლიბერალური გახდა. აბორტები აკრძალული იყო დაუშვეს. კონტრაცეფციები აბსოლუტურად ლეგალური გახდა და არამსტო ლეგალური გახდა, პროპაგანდა იქნა დაშვებული და ეს დღესაც სხვადასხვა ფორმით გრძელდება. აი ამან სულ ყველაფერმა მოიტანა ის, რომ თვითონ ფსიქოლოგიური განწყობა აი შობადობის მიმართ მოსახლეობაში რადიკალურად და განსაკუთრებით ახალგაზრდობაში შეიცვალა და ეს დღესაც ასია. აი დღესაც აი ამ შობადობის შემცირების თემ სოფლიოში და განსაკუთრებით განვითარებულ მის ნაწილში სწორედ ეს ასეთნაირად არის. Ну, რა თქმა უნდა, შეიძლება გაჩნდეს ახლა ასეთი ისა, რომ რა ვქნათ, მაშასადამე რა და ასეთი მიმართულებები კიდე მე გავომჩა, თქვენ კარგად იცით, რომ აი თქვათ, როგორი იყო ეს კურცი, არის ჯეიმს კურცი, ამერიკელი პოლიტოლოგი, ის აღნიშნავს, რომ მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში უდიდესი გადაადგილება იყო მამაკაცების გადაადგილება მინდვრებიდან ფაბრიკაში. და მე-20 საუკუნეში უკვე არის ქალების გადაადგილება სახლებიდან ოფისებში. ესე ოფისებში მიდიან და ბავშვს უტოვებენ ვის? ერთ ძიძას. ეს ძიძა სხვა არავინ არის, თუ არა ტელეძიძა. აი ტელეძიძას დაუტოვეს და ტელევიზიიდან სულ ესმით ძალადობა გინდა აიღე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ბები ბუმერების თაობას ეძახიან ამ შემდგომ პერიოდს, სწორედ იმ თაობას, ვინც ამ რევოლუციას ახდენს. აი სწორედ ეს არის შედეგი იმ, ასე ვთქვათ, აი სოციოლოგია დაახლოებით ასე გამოიყურება აი ამ პროცესების და მე ეს ყველაფერი გადაზრდილია, რა თქმა უნდა, დემოგრაფიულ ქცევაში, ხომ?
ეხლა რა თქმა უნდა ეს შეიძლება მეტნაკლები სიდიდით მეტნაკლები ასე ვთქვათ ყველა ქვეყანაში სხვადასხვა იყოს, მაგრამ დაახლოებით ეს მაინც პრინციპში ასეა და საქართველოს ამას ვერაული და გვერდს ვერც აუარა გვერდი, ალბათ მომავალშიც ვერაულის გვერდს და ეს აუცილებლად მომავალში გასათვალისწინებელია. მე აქვე მინდა კიდე სანამ დასკვით ნაწილზე გადავიდოდე, დავამატო რომ აი მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში სრულად განსხვავებული პოლიტიკა წარმართეს და აი ქალებში როგორ არის ეს ეხლა იქ უკვე ეს შობადობის კლება შეაჩერეს პრინციპში ამერიკის შეერთებულ შტატებში და უყურეთ როგორ მოხდა ქალები, რომლებმაც წარმატებებს მიაღწიეს ბიზნესში და აი თავის დასაქმებაში, თავის რეალიზაციაში, მათ სერიოზულად გაიუმჯობესეს თავისი ეკონომიკური მდგომარეობა. და ისინი ასეთია ანალიზი, ეხლა ეს რამდენად ანალიზი სწორია შეიძლება სხვა მიზეზებიც არის, მაგრამ აი ეს წინა პლანზე აქვთ ხა წამოწეული, მათ შეძლეს რომ უკვე დამოუკიდებლად მიეღოთ გადაწყვეტილება ბავშვების სკოლის თაობაზე. და თავისუფლად ყავთ უკვე აი ესეთ მარტო ხელა ქალებსაც კი ორი ბავშვი, სამი ბავშვი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ძალიან განავითარეს იქ აი ინფრასტრუქტურა და ბაზარი შექმნეს, ძალიან კარგი სერვისების ესე თქვა დიდი არჩევანია მომსახურების, აი ბავშვების მოვლის. ძალიან დიდი ფული არის, ეს სერვისები არის და ამიტომ ამან ძალიან აწია შობადობა. რა თქმა უნდა, სხვადასხვა ქვეყანას აქედან გამოსავალი სხვადასხვა აქვს. აი ზოგიერთი დემოგრაფიული მოვლენის, ასე ვთქვათ, დემოგრაფიული ქცევის ტრანსფორმაციას მე შევეხე, მაგრამ ყველა სახელმწიფო თვითონ ირჩევს იმ პოლიტიკას, აი როგორც ქალბატონმა თამარმა ბრძალა გამიზნულ პოლიტიკას, რომლის გატარების აუცილებლობასაც ის ხედავს. თქვენ ახლა კარგად იცით ეს ცნებები და მე ახლა ამის ახსნას არ შევდგე, თქვა რა არის სოციალური უთანასწორობა ხომ, რა არის სიღარიბე, რა არის შეფარდებითი სიღარიბე, რა არის აბსოლუტური სიღარიბე, რა არის საყოველთაო კეთილდღეობის სახელმწიფო, საყოველთაო კეთილდღეობის სახელმწიფო და სოციალური დაცულობა ხომ, და ყველა აი ამ ასე თქვა მეტნაკლებად თქვენთვის ეს ცნობილია ყველაფერი ხომ, უამრავი თეორია არსებობს. აი მაგალითად განსხვავდებებია თვით ევროპაშიც, აი სხვა მოდელები აქვს დასავლეთ და ჩრდილო ევროპის ქვეყნებს. აი სამხრეთ ევროპაში სხვა მოდელი მოქმედებს, ცენტრალურ და აღმოსავლეთ ევროპას განსხვავებული აქვს, დიდ ბრიტანეთს აბსოლუტურად, ამერიკაში სხვა განსხვავებული მოდელები აი სოციალური სახელმწიფოსი. ძალიან საინტერესო წამოვიდა ამ აღმოსავლეთ აზიის ქვეყნებთან აი ეკონომიკურ ვეფხვებათ რო მონათლეს იმ ქვეყნებს, ძალიან საინტერესო მოდელებს ნერგავენ. ყველა ქვეყანა ამას ირჩევს. ზოგან საყოველთაო დაზღვევა, ზოგან ნაწილობრივია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენ ადრე ვიყავით უფრო ამერიკულ მოდელზე, ახლა უფრო ამ დასავლეთ ევროპის და ჩრდილოეთის მოდელისკენ წავედით, როცა ეს საყოველთაო სამედიცინო დაზღვევა შემოვიღეთ. მე პირადად ამის პირადად ჩემი აზრი, მე ამისი მომხრე უფრო გახლავართ, მით უმეტეს დღევანდელი პირობების გათვალისწინებით საქართველოში, ხო? ამიტომ ეს ყველაფერი ასარჩევია, ეს ყველაფერი ასე ვთქვათ, ჩვენი ქვეყნის წინაშე დგას და როგორი უნდა იყოს ჩვენი სოციალური პოლიტიკა, საოჯახო პოლიტიკა, უფრო ფართო დემოგრაფიული პოლიტიკა, ეს შესამუშავებელია, რა თქმა უნდა, ეს არ არის ჯერ ესე კაფე პოლიტიკად ჩამოყალიბებული, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია იყო ის, რომ აი ჩვენი ინიციატივითაც და თანაავტორობითაც 2016 წელს საქართველოს პარლამენტმა დაამტკიცა დემოგრაფიული უსაფრთხოების პოლიტიკა. უკაცრავად კონცეფცია,
საქართველოს დემოგრაფიული უსაფრთხოების კონცეფცია. ეს საკმაოდ მე ასე ვფიქრობ, პროგრესული მოვლენა იყო. ეს ითვალისწინებს საქართველოს სოციალური დემოგრაფიული განვითარების, ოჯახის სტაბილური სტრატეგიული განვითარების მიზნებს. მოკლე საშუალო და გრძელ ვადიან პერსპექტივებში. აი ეს უყველაფერი ამ კონცეფციაში ჩემის აზრით მეტნაკლებად მისაღები ფორმით არის და მაგალითად აი ასეთი ზოგადი ამოცანებია თქვა არსებული დეპოპულაციის შეჩერება ეს არის მთავარად ჩვენ მაშინ ასე მივიჩნიეთ შობადობა სტაბილიზდება შემდეგ გაიზრდება და ასევე უნდა შემცირდეს მოკვდაობაც ოჯახის სოციალური დაცვის უზრუნველყოფა აი რასაც მე მოგახსენებდი და ოჯახური ინსტიტუტების გამყარება სიცოცხლის საშუალო ხანგრძლივობის ზრდა შემდგომა ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი ამოცანა ძალიან მნიშვნელოვანია მოწესრიგება სტატისტიკის ასე ვთქვათ მონაცემების და აი ბატონი ანზორის მოსაზრება გახლავთ და ეს იყო გაზიარებული რომ შეიქმნას ასე ვთქვათ ერთიანი მოსახლეობის რეესტრი რომელიც ჩვენ ახლა არ გაგვაჩნია სამწუხაროდ ძალიან სერიოზულად მოსაწესრიგებელია საკანონმდებლო ბაზა არის რა თქმა უნდა კანონები, რაი ქალბატონო თამარმა ბძანა, ცალკეული ძალიან მნიშვნელოვანი კანონები ამ ბოლო წლებში მიღებული, აი თის შესახებ კანონის ხო რომ ირიბა თუ პირდაპირ, სწორედ აი ამ საქმეს ემსახურება, მაგრამ მაინც ძალიან დიდი პოლიტიკაა შესამუშავებელი. აი ფსიქოლოგიური განწყობებისათვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ასე ვთქვათ, აი მასობრივი ინფორმაციის საშუალებებს, აი საზოგადოებასთან ურთიერთობის სხვადასხვა ფორმებს და ეს ძალიან მნიშვნელოვანია საყოველთაო ასე ვთქვათ დემოგრაფიულ თუგნებად განათლებას. ეს არ არის მარტო საქართველოში მოგონებული და ეს ის პრაქტიკა, რომელიც აი ამ ქვეყნებმა უკვე გაიარეს, ან წარმატებით დაიწყეს გავლა, ან უკვე ასე ფიქრობენ რომ გაიაროს. ძალიან მნიშვნელოვანია მაღალკვალიფიციური პროფესიული დემოგრაფების აღზრდის სისტემის ჩამოყალიბება და საბედნიეროდ ეს ის შემთხვევა, რომელშიც ჩვენ ასე ვთქვათ იმ დადგენილებას გავასწარით კიდეც აი ქალბატონმა თამარმა ბძანა და მე ძალიან დიდი მადლიერებით მინდა აღვნიშნო რომ აი სწორედ ამ ფაკულტეტზე ჩვენ მაგისტრატურის შექმნაც მოახერხეთ ძალიან დიდი მხარდაჭერით დეკანატისაც და არის უყურეთ დოქტორანტურა გავხსენით და ერთი რამეც მინდა მოგახსენოთ რომ აი დემოგრაფია ცალკე არ იყო კვალიფიკაციათა ჩარჩოში გამოყოფილი და ძალიან დიდი მცდელობა დაგჭირდა იმისთვის რომ ჩვენ შევძელოთ ეს ცალკე გამოყავით და ახლა ეს ცალკეა დემოგრაფია არის როგორც ცალკე მეცნიერება აი კვალიფიკაციათა ჩარჩოში და ახლა უკვე შეიძლება მინიჭება სოციალურ მეცნიერებათა თქვათ მაგისტრი, დოქტორი დემოგრაფიაში. ეს ადრე არ იყო. ჩვენ გავხსენით საპატრიარქოს უნივერსიტეტში ბაკალავრიატი ასეთი დემოგრაფია, სოციოლოგია. ესეც 2016 წელს იქნა და ესეც სამსაფეხურიანი სისტემა პრინციპში შეიქმნა. კიდევ ერთხელ მინდა მოგახსენოთ, რომ რა თქმა უნდა ეს არ არის პოლიტიკა. ეხლა ძალიან ინტენსიური მუშაობა მიმდინარეობს, რომ ეს ყველაფერი, ეს კონცეფცია პოლიტიკად ჩამოყალიბდეს, სამინისტროების უწყებების მიმართულებებით ეს გაიწეროს და მიმდინარეობს ეს პროცესი. პრემიერ-მინისტრის თავმჯდომარეობით შეიქმნა ამ დადგენილებით მოსახლეობის ეროვნული საბჭო. მე გახლავართ როგორც სპეციალისტი და მეცნიერი ამ საბჭოს წევრი და ძალიან ფართო მონაწილეობას გულისხმობს სტუდენტებისას აი ეს სამუშაოები და აი ჩვენ უკვე ახლო მომავალშიც უკვე ნაწილობრივ ჩართული ყავს და აი ახლო მომავალში კიდევ უფრო მეტი ინტენსივობით ვცდილობთ რომ ჩავრთოთ. ჩვენ აქ ყველა მოწინავე გამოცდილება გავითვალისწინეთ, მოწვეული ყავდა აქ ჩამოსული იყვნენ გაეროს ექსპერტები, მეცნიერებიც იყვნენ უცხოეთში ჩვენი წასულები და აი ესეთი რამ შევადგინე და მე ვფიქრობ რაღაცა შეიძლება ამან გარკვეული შედეგი გამოიღოს, თუმცა ეს უაღრესად ჯერჯერობით არა საკმარისი.